ხალი ამბობს ფარისევლების გასაგონად, რომ საჭირო იყო არაჯერ იყო გახსნათ საკვირელთაგან მისთა. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არასწორად ვიქცევით და კანონსაც ვარღვევთ და მარადისობაზე ორიენტირებული არა ვართ, ამიტომ ეშმაკი დაგვეპატრონა, უფალი ამბობს, რომ რადგან ჩვენ გარკვეული პერიოდი გავიტანჯეთ ესე, საჭიროა, რომ მან გაგვანთავისუფლოს და ათავისუფლებს. და როდის ათავისუფლებს, საინტერესოა, შაბათს, მაინდამაინც შაბათს და არა სხვა დროს. რას ნიშნავს ეს? ფარისევლებმა ვერ გაიგეს, რა თქმა უნდა, და ფარისევლები ამხედრდნენ და რაღაც სისულელეს ამბობენ, რომ სხვა დროს უნდა განიკურნონო, არა შაბათს, გეგონება ყოველ დღე ვიღაცა ინკურნებოდა ესეთი სასწაულებრივად. ეს ცალკე თემაა, მაგრამ თვითონ საინტერესოა, შაბათი რა არის? შაბათი ეს არის შაბათის აღსრულება, ეს არის საღვთო კანონის აღსრულება. და საღვთო კანონი არსებობს იმის გამო, რომ ადამიანი განიკურნოს ცოდვისაგან და ადამიანი ღმერთთან მივიდეს. ამიტომ ჩვენი ყოველწამიერება, რასაც ჩვენი ახალი აღთქმის ჯული და ახალი აღთქმის კანონი ქვია, წესი, კანონი, ყველაფერი, რასაც ჩვენ ვასრულებთ, ამას ერთადერთი მიზეზი აქვს, რომ ღმერთი დავინახოთ, აღვემართოთ, გავიმართოთ, შესაბამისად ვიაროთ გამართულება, ანუ როცა ჩვენი ცხოვრების საზრის იესო ქრისტეა, გავაცნობიეროთ, შესაბამისად ვიცხოვროთ და ვიყოთ ღვთისმადიდებელნი. ანუ მიზანი, გარეგანი ეკლესიურობისა, მიზანი ყოველი წესისა და სჯულისა და მარხვისა და ყველაფრის მიზანი, ანუ შაბათის, რო განვაზოგადოთ, კანონის მიზანი, საეკლესიო რელიგიური ცხოვრების კანონის მიზანი არის ჩვენ დავინახოთ იესო ქრისტე, გავხადოთ ცხოვრების საზრისი და შესაბამისად ვიცხოვროთ.